გადაფრის შემდეგ როგორც გითხრეს მოწყვეტილ გამოგყვანეს ეწობა ეკიდან ლუქი არ აიქნება სანამ სასამართლო პროცესი არ ჩატარდებაო სასამართლო პროცესი არაფერი არ ჩატარდება მოგცანდნენ ლუქი ახსნეს რომ ვითომ დაიმუშავოს ავტოსადგურა იმათ სასარგებლოს ვისაც და რომლებსაც სამი თვე იჯარის პული არ გადაუხდია და 16 ოჯახი დატოვებულია ხელფასის გარეშე ამიტომ აქედან ამის გათება კი არა 10 დღეს რომ დასჭირდეს ფეხს არ მოიცვით არც ერთი არავითარ შემთხვევაში ფეხს ვერ შეადგენს ვერავი სანამ ადგილზე არ მოა ქალაქის მერი გუბერნატორი დეპუტატი და ყველა ის პიროვნება ვისაც ეხება ჩვენი ახალციხის რაიონი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა შეთანხმდა შეფერხდა ვერ ვიტყვი იმიტომ რომ დადიოდა ტრანსპორტი მაგრამ იყო განკითხაობა ბიუჯეტი თუ არ შედიოდა არაფერი თვითონებურად დადიოდა ყველა მძღოლი თუ საჭირო გახდება შემოსასვლისას ჩავკეტავთ და ვერც ერთი ტრანსპორტი არ შემოსაყარის ტრანსპორტი სანამ არ გადაწყვეტ ჩვენ ვითხოვთ სამართლიანად კანონიერად ყველაფერს არაფერს არ ვითხოვთ უკანონოს ქონება არის ჩვენი გვეკუთვნის ქონება დამადასტურებელი საკითხები არსებობს რომ ქონება არის ჩვენი ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ჩვენი ქონებიდან მოიჯარის გაძევებას რომ სადამწავალ ფიჩლებით ქონება ამოვიდა ფიჩი უნდა ეყიდა სადგური ორი გადაიქრე იჯარა იჯარაც სამთვია ჰამბურგის იჯარაც დავიდეს ის გამიქრაპული არა დაუხდა. რა უნდა იყოს? და წავიდეს, წავიდე არაფერი. მე ეხარა გული ხოლმე იმუშავე. იმუშავე. გამიქრაპული შენ. აბა შენ იყავდა სამი. ხოლმე არა იყო, წავალი გიმი. ხო. მე პატრონე, ანუ თავდაპირველად ნაკრებია ციხლაძე და მოცილე გითხოვე. მათვე დაბეგული ქაშეპროვის გაუხდეს. იმ გარემოებას რომ ეს ხალხი ვიქოვდეთ თავიანთ საკუთრებაში შეძლო და მოიჯარეს გამოსვლას ისინი შევიდნენ უშინწი შევიდნენ არის განმავლობაში იქის ტერიტორიაზე და პოლიციის მოხმარება იყო რომ გამოეთავისუფლებინათ დაადებდნენ ლუქს შენობას არავის არ მიეცემოდა შესაძლებლობა ამის ობიექტზე მაგრამ შემდეგ გასაოცრად მოიჯარეს გადასცეს დღეს უფლებები დასაღები ვის ეს უფლება ვაიც და ლუქი და შესულიყო ობიექტზე. ჩვენ ვიყავით ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, რომ საქმის საბოლოო განაცხადებას ვეძებამდე, თუ რა თქმა უნდა, გამოძიება გასაგებია თვითონ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა, თავდაპირველად მა ნაკავი ციხლაზე დაარღვია პრობლემის უკვება, სხვა საკითხებში შეიჭრა, თავისადაბულებულად მიიჩნია ეს ნივთი და თვითონ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა უკანონო ფრიშ რომ აღნიშნული ობიექტი მისაღწევას არ წარმოადგენს და ახლა რაოდენადმე დაწყებულია გამოძიება. და ჩემი ინტერესი გახლდათ რა, ჩემი ინტერესი იყო ის რომ გამოძიების როლის პერიოდში აღნიშნული ობიექტი ყოფილი გამოკული, არც ერთ მხარეს არ ქონოდა შესაძლებლობა შესვლის და გამოძიებას მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში პარალელურ რეჟიმში სასამართლო გადაწყვეტილებაც ხდებოდა. ნებდებია რა თქმა უნდა შეგროვს ბათლებასთან დაკავშირებით. რაც არ მოხდა პოლიციის მხრიდან შესაძლებლობა და აღნიშნულა პოლიციის ამდენად დაუდგენელობა რომ გამოიწვია ის შედეგი რა შედეგის წინაშე სამართლოს მსგავსად. გავარჩი შედეგის წინაშე რომ აფოსადგურის დეპარტამენტი და აფოსადგურის წინ პრობლემები ფაქტურად გასხდნენ შესაძლებელ გარეშე ოთახია გამართეს და მათი მოთხოვნა არის რომ ისინი ცოცხალი თავით არ დაიშლებიან, მაგრამ სანამ გამოთქვა და მათ საკუთრებაზე ზონის